მიმართვეს, რომ თბილისში კონცერტები არ ტარდება და ჯგუფები სტუდიურ ჩანაწერებს არაკეთებენ. ლენდმარკი იმისი ნათელი მაგალითია, რომ თუნდაც ის მუსიკა, რომელსაც გაპაფსავებული თბილისური საზოგადოება არ უსმენს, შეიძლება ბევრს მოაწონო და არც თავად ჩამორჩემ მსოფლიო მუსიკალურ ტენდენციებს. კინგზელთა სახლში ჯგუფები ლენდმარკ და ზურგი გამოვიდნენ. შედარებით რას ხალხი რა სეგმენტიც იკრიბება ეგეთი არის რომ უფრო ეგეც ახალ სტილის ჟანრებს უსმენს. 4 ახალ სიმღერას უკრავთ და პრემიერა აქ იქნება პირველად ჩვენ. პროგრამა არის 1 საათიანი. მეორე ხალხი საერთოდ არ არის კონცერტებს და ეხა შედარებით მეორე ხალხია. DJ Forest-ის სეტი საღამოს დასაწყის იდეალურად მოერგო. ალტერნატიულია თუ პოპ საზოგადოება, თბილისში ორივეს ერთნაირად უჭერს ერთი ადგილის განძრევა და საცეკვაო დადგომა. ესე так დაუდგეხა და ამამძანდით გთხოვთ და ყოველ სანდო მივიდა და იქ რა ვინც ეკოთ და რაღაცები ვაკეთო. არ შენ ხო იცეკვე. აბა რა სუზა, აბა საიდან გამომიყონე ხა? ძილს რო სულთქავ. ეს არის ისეთი მუსიკას ხმია დღეს საქართველოსში, რომელსაც ძალიან მარტივად შეუძლია რომ გავიდეს ევროპის დონეზე, ამერიკის დონეზე. აი ესეთ ადგილებში კარგად ერთობი? კი, იმიტომ რომ არ ფიქრობ იმაზე რამაცვია, არ ფიქრობ ვინ როგორ მიყურებს. არ ფიქრობ რომ რაღაცა ჩემილია, ჩეულებრად ვიცეკო როგორც მისწორდება. აი გადახედე, ნახე, ყველა თავის მხრივ არის, ყველა როგორც მოწოს, ისე არის. საერთოდ ესეთი საღამოები რაც რომ მეტი იქნება და მინდა მადლობა უთხრა ტაბულას. ორი ძალიან მაგარი ბენდი უკრავს ზურგინა ლენდმარკი და საერთოდ ბოლო წლებში ბენდების მრავალფეროვნება შეინიშნება ჩემი აზრით. ლენდმარკის უახლოესი გეგმების შესახებ ცოტა ხნის წინ ჩვენს გადაცემაშიც მოგიღებით. ჯგუფმა საზოგადოებას ალბომის რელიზის შესახებ მაშინაც ამცნო. კონცერტზე კომპოზიციები ახალი CD-დანაც შესრულდა. ეს ის შემთხვევაა, როდესაც საუნდიც გამართული გახლდათ და მისგან უდიდესი სიამოვნებაც მივიღეთ. პრინციპში ლენდმარკი იმ გამონაკლისებს მიეკუთვნება, ვინც პროდუქციის ხარისხზე დიდ აქცენტს აკეთებს. და ალბათ სწორედ ამიტომაა, რომ მათი მუსიკა უცხოურ ჩარტებშიც ხშირად პირველ ადგილებზე ხვდება.